კლინიკურ პრაქტიკაში რვა ტიპის ლეტალური არითმი არსებობს და მათ შორის აღსანიშნავია აგონური რითმიც. აგონური რითმი, რომელიც უფრო ცნობილია როგორც მომაკვდავი გულის რითმი, არის დისრითმის ის ფორმა, რომელიც აღმოცენდება პარგუჭების მიოკარდიუმის პროგრესული დაღუპვის შედეგად და ხასიათდება გულის სემის უკიდურესი გაიშვიათებით. ეს რითმი შუალედურად გისიჭერს პარგუჭების ფიბრილაციას ან იდიოვენტრიკულურ რითმსა და ასისტოლიას შორის და დროული ჩარევის არარსებობის ან ძალიან ხშირად ინტენსიური რეანიმაციის შემთხვევაშიც კი მაინც სრულდება გულის გაჩერებით. მოცემულ ერთოკარდიოგრამაზე ნაჩვენებია მისთვის დამახასიათებელი ხუთი ნიშანი. პირველი ეს არის გულის სემის სიხშირის მკვეთრი გაიშვეთება. ამ დროს პარგუჭების შეკუმშვის სიხშირე წუთში 20 ან უფრო ნაკლებია და რაც უფრო და უფრო იღუპება გულის კუნთის უჯრედები, მით უფრო და უფრო მცირდება პარგუჭების შეკუმშვის სიხშირეც გულის საბოლოო გაჩერებამდე. იშვიათ შემთხვევებში გულის სემის სიხშირე შეიძლება 20-ზე ცოტათი მეტი იყოს. მეორე დამახასიათებელი ნიშანი ეს არის უკიდურესად ფართო და დაბალამბიტოდიანი QRS კომპლექსები. მიოკარდიუმის უჯრედების ნეკროსთან ერთად პარგუჭოვანი კომპლექსები სულ უფრო და უფრო განიერდება და იმავდროულად სულ უფრო და უფრო მცირდება მათი ამპლიტუდაც. QRS კომპლექსები აგონური რითმის საწყის სტადიაზე 12-მეათე წამს აღემატება და ძირითადად 2-მეათე წამამდე ხანგრძლივდება. ტერმინალურ სტადიაში კი ის შეიძლება 6-ჯერაც განიერდეს და 6-მეათე წამს მიაღწიოს. როდესაც ერთოკარდიოგრამაზე ასე უკიდურესად გაფართოებული და დაბალამბიტოდიანი QRS კომპლექსები ჩნდება, ყოველთვის ფიქრობთ მიოკარდიუმის უკიდურესად კრიტიკულ მდგომარეობაზე. რაც შეეხება პარგუჭოვანი კომპლექსების ფორმას, ისინი ჩვეულებრივ არ არის დეფორმირებული, თუმცა რიგ შემთხვევებში შეიძლება ვარიაბელური იყოს. მესამე ნიშანი არარეგულარული რითმია. ამ შემთხვევაში ძალიან მკაფიოდ ხედავთ, რომ ყოველ ორ მეზობელ QRS კომპლექს შორის სხვადასხვა სიდიდის ერთ ინტერვალია, რაც პარგუჭოვანი რითმის არარეგულარულობაზე მეტყველებს. თავიდან ამ ინტერვალების სხვაობა მცირე და გამოხატული, თუმცა ტერმინალური სტადიისაკენ უკიდურესად თვალშისაცემი ხდება. მეოთხე დამახასიათებელი ნიშანი წინაგულების ელექტრული აქტივობის არარსებობაა. აგონური რითმის დროს ელექტროკარდიოგრამაზე პეკპილები საერთოდ არ რეგისტრდება და მხოლოდ პარგუჭების ელექტრული აქტივობა ჩანს განიერი QRS კომპლექსების სახით. ძალიან იშვიათად, რომ პეკპილები საერთოდ დარეგისტრდეს და ვინაიდან არ არის წინაგულოვანი კომპლექსები, ვლინდება მეხუთე დამახასიათებელი ნიშანის. ეს არის პიერ ან პეკიუ ინტერვალების არარსებობა. აგონური რითმს, რა თქმა უნდა, გამოიწვევს გულის ყველა ის მძიმე დაავადება, რომელიც ხასიათდება კარდიომიოციტების მასიური და შეუჩერებელი ნეკროზით. ასეთი კი პირველ რიგში მიოკარდიუმის გავრცელებული ინფარქტია. აგონური რითმით ასევე ხასიათდება ფიტვის არტერიის დიდი ემბოლი, რომელიც ცირკულაციას აფერხებს, და კარდიოგენური შოკი. აგონური რითმი აქვთ იმ ადამიანებსაც, რომელთაც გულის შემოვალი ჭრილობა აღინიშნებათ ავარიის ან ცეცხლსასროლი იარაღით მიყენებული ტრავმის გამო. კლინიკურად აგონური რითმისათვის დამახასიათებელია პულსის, არტერიული ცნების, რესპირაციის და ცნობიერების არარსებობა, ასევე ორმხრივი მიდრიაზი და ციანოზური კანი. პალპაციით პულსის არარსებობის მიზეზი გულის შეკუმშვის ძალის კრიტიკული დაქვეითება მასიური ნეკროზის გამო. ამიტომაც გულის სემა დგინდება და შეისწავლება ერთოკარდიოგრამის მიხედვით. კლინიკის და დიდი ნაწილი ვერ ასხვავებს აგონურ რითმს იდიოვენტრიკულური რითმისგან და ზოგიერთი მათ ერთსა და იმავე არითმიად მიიჩნევს. თუმცა ეს ასე არაა. აგონური რითმი მომაკვდავი გულის რითმია და შემთხვევათა 99%-ში გულის გაჩერები სრულდება, მიუხედავად რეანიმაციული ღონისძიებებისა, რითაც განსხვავდება იდიოვენტრიკულური რითმისგან. გარდა ამისა, იდიოვენტრიკულური რითმის დროს გულის სემის სიხშირე 20-40 წუთში და QRS კომპლექსები არ არის ძალიან განიერი. მაშინ როდესაც აგონური რითმის დროს გულის სემა ბევრად გაიშვეთებულია და QRS კომპლექსებიც ბევრად განიერია. განსხვავებით აგონური რითმისაგან, იდიოვენტრიკულური რითმის დროს ზოგჯერ შეიძლება ძლიერი პულსის გასინჯვაც. მოკლედ რომ ვთქვათ, აგონური რითმი ეს არის შუალედური სიმძიმის არითმია იდიოვენტრიკულურ რითმსა და ასისტოლიას შორის. რაც შეეხება მართვას,
აგონური რითმი თითქმის არ იმორჩილება სამედიცინო ჩარევას. და როგორც აღვნიშნეთ, შემთხვევათა 99%-ში გულის გაჩერებით სრულდება. ძალიან ცოტა შემთხვევაა მედიცინაში აღწერილი, როდესაც პაციენტი აგონური რითმისგან დაუხსნიათ. ამ დროს გასაკეთებელი მანიპულაციები ზოგადად მოიცავს ინტუბაციას, ინტრავენურად ეპინეფრინის ინიექციას და გულფილტვის რეანიმაციას. ელექტრული დეფიბრილაცია აგონური რითმის მიმდინარეობას გაუმჯობესების ნაცვლად აუარესებს და რითმი ასისტოლიაში გადახავს.